თბილისის საქალაქო სასამართლომ ბორჯომის მერს, საკრებულოს თავმჯდომარეს და მათთან ერთად დაკავებულ ბიზნესმენს აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეუფარდა. დაკავებულებს გამოძიება დიდი ოდენობით ქრთამის აღებას და განსაკუთრებით მძიმე დანაშაულის შეუტყობინებლობას ედავება. ლიპარტიას ადვოკატის განცხადებით, მისი დაცვის ქვეშ მყოფი ქრთამის ნაწილში დუმილის უფლებას იყენებს და ბრალს არ აღიარებს. გაგიმოსიაშვილის განმარტებით, ამ ეტაპზე საქმეში ერთადერთი მოწმის, ნიკოლოზ მეტრეველის ჩვენება და ფარული სატელეფონო ჩანაწერები ფიგურირებს. აცხადება თვითონ უშუალოდ თანხობრივად საქმეში თანხა არ ჩანს, არ არის დაფიქსირებული გადაცემის ფაქტი, არის მხოლოდ ერთი პირის ჩვენება, რომელიც განმარტავს, რომ მან გადასცა თანხა და ეს არის ბრალდების მთავარი არც და დედაენა. საქმეში არის ერთადერთი მოწმე და არის ზოგადად ფარული ყურადებები, რომელიც კაცშვილი ვერ გარკვევს რაზეა საუბარი. ლევან ლიპარტიას ადვოკატს საქმესთან დაკავშირებით არაერთი კითხვა აქვს. სამართლებრივად შესასწავლი და სენსიტიური საკითხია, რატომ მოხდა პირის დაკავება 6 თვის დაგვიანებით, ამბობს სატელეფონო საუბრისას ადვოკატი. ბრალდება ედავება, რომ 9 აგვისტოს აიღო პირობითად ქრთამი, სადაც მატერიალური საკითხი ფული არ არსებობს, რომ ამ ადამიანს გადაეცეს. ხო, გამოძიება ფიქრობდა, რომ 9 აგვისტოს უკვე ჰქონდა, 10 აგვისტოს, 15 აგვისტოს, სექტემბრის თვეში უკვე საკმარისი მტკიცებულებები. რა თქმა უნდა, კანონმდებლის მოთხოვნაა, რომ როდესაც არსებობს მტკიცებულებები ირის მიმართ დანაშაულის შესაძლო ჩადენასთან დაკავშირებით, გამოძიება ვალდებულია და დაიწყოს ეს სამართლებრივი დევნა. ამ კონკრეტულ შემთხვევაში 6 თუ 7 თვის თავზე წავიდნენ ეს ბრალი და იგივე მტკიცებულება არის, რაც იყო 9 აგვისტოს. ბორჯომის მერს ლევან ლიპარტიას ბრალდების მხარე ცეცხლსასროლი იარაღის უკანონო ტარებასაც ედავება. ადვოკატი განმარტავს, რომ იარაღს ლიპარტია კანონიერად ფლობდა, ტარების უფლება კი მოპოვებული არ ჰქონდა. საქმის განხილვა სასამართლოში ერთ თვეში გაგრძელდება, მომდევნო პროცესი აპრილშია ჩანიშნული.